რას ფიქრობს? სულ თქვენზე აქვს ფიქრები. და ეს არის რაღაცნაირად თქვენს მიმართ ყურადღების მიპყრობა, აი პატიების გამოთხოვება თითქოს უნდა რომ ამ ურთიერთობაში შემოგატრიალოს, იმიტომ რომ აცნობიერებს ის ერთადერთი ადამიანი ხარ და ცხოვრების საჩუქარი, რომელიც უბრალოდ ძალით შეიძლება უნდოდა თუ არ უნდოდა ესე ყველაზე ვერ ვიტყვი, მაგრამ არ გამოვიდა ლამაზად და არ დააფასა და ვერ დააფასა. ეს არის გვიან გაღვიძება ადამიანში. თქვენი მოლოდინები ამ ადამიანმა ვერ გაამართლა და ამაზე ფიქრობს და ფიქრობს რა გადაწყვეტილება მიიღოს, რა არჩევანი გააკეთოს მართლაც, რომ შემოიტანოს ამ ურთიერთობაში სიმსუბუქე. დაინახო თუ როგორი სერიოზულია შენს მიმართ. თუმცა, ნუ ფაქტია, როგორი სერიოზულობაც არ უნდა უნდოდეს, მაინც ზედაპირული მეჩვენება ეს ყველაფერი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამ ადამიანს არ უნდოდა ასე რომ გამოსულიყო, მაგრამ გამოვიდა მართლა შენს მიმართ თითქოს უპატივცემულობა. ამაზე ძალიან ბევრს ფიქრობს და ცდილობს, რომ ყველაფერი შეცვალოს. პირველ რიგში საკუთარ თავში აკეთებს ძალიან დიდ ანალიზს და თვითონაც ნანობს. თუ თქვენ ხართ მოწყენილი, თვითონაც მოწყენილია.